თქვენ უსმენთ ახალციხის დასრულთა განათლების ცენტრის რადიოს EduStreams. თვალი გვადევნეთ ახალციხის დასრულთა განათლების ცენტრის რადიო EduStream-ის YouTube-ისა და Facebook-ის გვერდებზე. დღევანდელ გადაცემაში მოისმენთ რუბრიკას განათლების გზამკვლევი. რუბრიკაში განათლების გზამკვლევი გაგაცნობთ ფორმალური და არაფორმალური განათლების შესაძლებლობებს. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა განათლების გზამკვლევი და მე მისი წამყვანი ნანა ყავრელიშვილი ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ საქართველოს ბიზნესის განვითარების ცენტრი კავკასია ახალციხის ოფისის ხელმძღვანელი ზურაბ ყულჯანიშვილი და ვისაუბრებთ საკმაოდ საინტერესო საკითხზე, იმ შესაძლებლობებზე, რასაც ორგანიზაცია თავის პარტნიორებთან ერთად სთავაზობდა და სთავაზობს ახალგაზრდებს. მოგესალმებით ბატონო ზურაბ და მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით ნანა, მივესალმები თქვენს მსმენელებს, მადლობა მოწვევისთვის. ბატონო ზურაბ, სანამ ესე უშუალოდ გადავალთ კურსის მიმოხილვაზე და იმ შესაძლებლობებზე, რასაც ახალგაზრდებს სთავაზობდით, რომ მოგვიყვეთ თქვენი ორგანიზაციის შესახებ, როდის დაარსდა და ძირითადად რა იყო მისი დაარსების მთავარი მიზანი. დიახ, საქართველოს ბიზნესის განვითარების ცენტრი კავკასია ახალციხის ოფისი ოფიციალურად 2009 წელს დაფუძნდა და მისი მიზანი იყო ადგილობრივი მეწარმეების ხელშეწყობა თავიანთი ბიზნესების განვითარებაში, როგორც სოფლის მეურნეობის, ასევე სხვა მიმართულებებში. და ამ ეტაპზე დღევანდელი გადმოსახედიდან რა არის მისი მთავარი მიზანი და მისია? დიახ, პირველ ეტაპზე ჩვენ ვეხმარებოდით ადგილობრივ ბიზნესებს სხვადასხვა დარგში, თუმცა 2011 წლიდან ჩვენ მოვიწვიოთ ფრანგ ფერმერთა ასოციაცია ფერტი და მისი მხარდაჭერით 2011 წლიდან ჩვენ დავიწყეთ მეცხოველეობის მხარდაჭერა. ხოლო 2020 წლიდან უკვე ამ პროგრამის ფარგლებში მხარს ვუჭერთ და ვეხმარებით მეფუტკრეებს, ადგილობრივ მეფუტკრეებს და კარტოფილის მწარმოებელ ფერმერებს. ასე რომ ამ ეტაპისთვის სამი ძირითადი დარგი გვაქვს: მეცხოველეობა, მეფუტკრეობა და კარტოფილის წარმოების მიმართულება. ძირითადად რაში გამოიხატება თქვენი ორგანიზაციის მხარდაჭერა სოფლის მეურნეობის მიმართულებით? თქვენ ახსენეთ, რომ ფრანგ ფერმერთა ასოციაციასთან ერთად უწევთ მხარდაჭერას. როგორია ეს მხარდაჭერა და რას მოიაზრებს თქვენი საქმიანობა უშუალოდ ფერმერულ მეურნეობებთან? ესე იგი, თავიდან 2011 წლიდან შეიქმნა ტექნიკური ჯგუფი, რომელიც ტექნიკურ მხარდაჭერას უწევდა ადგილობრივ ფერმერებს და ეს ტექნიკური მხარდაჭერა გულისხმობს ადგილობრივი ფერმერების ინდივიდუალურ დახმარებას თავიანთი მეურნეობების ზრდაში, მაგალითად მეცხოველეობაში როგორ კვებოთ, როგორ მოახდინოთ მათი მოვლა-პატრონობა, ვეტერინარული ღონისძიებები როდის უნდა ჩავატაროთ, როგორ ვაწარმოოთ ხარისხიანი და ავნებელი პროდუქცია და ანალოგიურად მეკარტოფილეობის და მეფუტკრეობის მიმართულებითაც. შემდეგ წლების განმავლობაში მუშაობის შემდეგ, ესე ვთქვათ, სოფლებში გამოვლინდნენ, გამოირჩნენ ადამიანები, რომლებიც ლიდერები იყვნენ და ამ ლიდერებმა შემდეგ 2014 წელს სასწავლო მოგზაურობის შემდეგ საფრანგეთში, სადაც მათ ნახეს ფრანგული გამოცდილება თუ როგორ ხდებოდა იქ თავად ფერმერების მიერ პროცესების მართვა და გაერთიანება, გადაწყვიტეს, რომ დაეფუძნებინათ ადგილობრივი ფერმერთა ასოციაცია, ერთობა, რომელიც თავიდან, როგორც გითხარით, მეცხოველეობის მიმართულებით მოღვაწე ფერმერების მიერ იყო დაფუძნებული, ეხლა ამ ასოციაციაში მეფუტკრეები და მეკარტოფილეებიც გაერთიანდნენ. ანუ ფაქტიურად თქვენი ორგანიზაცია ექსკლუზიურად ასოციაციას უწევს მხარდაჭერას, ხო? დიახ, ძირითადად ჩვენ ორიენტირებულები ვართ ამ ასოციაციაში გაწევრიანებული ფერმერების განვითარებით, როგორც ინდივიდუალურად, ასევე ჯგუფური მიმართულებითაც, ერთობლივი აქტივობების მიმართულებითაც გვაქვს მათი, ესე ვთქვათ, მხარდაჭერა. თუმცა სხვა ფერმერებსაც არ ვეუბნებით, ესე ვთქვათ, უარს, პირიქით ვცდილობთ, რაც უფრო ვცდილობთ უფრო მეტი ადამიანი, მეტი მწარმოებელი შემოვიკრიბოთ, რადგან ასოციაციასაც, ესე ვთქვათ, ჰქონდეს განვითარების შესაძლებლობა, ხოლო ადგილობრივ სხვა ფერმერებსაც ჰქონდეთ იმის შესაძლებლობა, რომ. ეს სიკეთეები მიიღოს, რაც მიიღონ, რასაც ასოციაციის წევრები იღებენ. საკმაოდ საინტერესოა, იმიტომ რომ რეგიონში ფაქტიურად პრეცედენტია ფერმერების მიერ შექმნილი ასოციაცია და მისი ფუნქციონირება და აი აქ მინდა გკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენი ორგანიზაციის და ასევე ასოციაციის როლს ჩვენს რეგიონში? ესე იგი, ასოციაცია უნიკალური არის ამ შემთხვევაში საქართველოს მასშტაბით შემიძლია თამამ ვთქვა, რადგან ნამდვილად ასოციაციური პრინციპით მუშაობს, მას აქვს მმართველობითი ორგანოები, მისი წევრები იხდიან ყოველწლიურ საწევრო შენატანებს და ეს საწევრო შენატანები ახერხებენ თავიანთი საჭირო სხვადასხვა მასალების შესყიდვას, ასევე სერვისების შესყიდვას. ჩვენი ტექნიკური ჯგუფი მათ, ესე რომ ვთქვათ, ეხმარება და მათგან პირიქით ასოციაცია ეხმარება ჩვენ ტექნიკურ ჯგუფს იმისათვის, რომ სწორი სტრატეგიები ავიღოთ განვითარების. მაგალითად, თავად ფერმერთა ასოციაციის მმართველი ორგანოები გვეუბნებიან თუ რა არის მათთვის საჭირო მომავალი წლებისთვის, რა არის მათი პრიორიტეტები, რა აქტივობების განხორციელება სურთ, რა მიმართულებით მუშაობა სურთ, რა სერვისების მიღება სურთ, ხოლო ტექნიკური ჯგუფი ამ საჭიროებას პასუხობს. და არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც არის ხოლმე რა პრინციპში ძირითადად ერთობლივად ხდება გარკვეული აქტივობების დაგეგმარება და განხორციელების პროცესშიც თავად ფერმერები არიან ჩართულები. დღევანდელი გადმოსახედიდან ძირითადად რა გამოწვევები არსებობს ჩვენს რეგიონში და გახდა თუ არა ეს წინაპირობა იმის, რომ აი ეს სასწავლო კურსზე, რაზეც უფრო მეტ დეტალურად უნდა ვისაუბროთ შემდგომში, აი ეს კურსი შეგექმნათ და განგეხორციელებინათ რეგიონში? კი, დარგში და ზოგადად სოფლის მეურნეობაში ძალიან დიდი და ბევრი გამოწვევები არსებობს. მაგალითად, სურსათის უნებლობის მიმართულებით, პირუტყვის, ფუტკარის თუ კარტოფილის, ესე რომ ვთქვათ, მოვლა-პატრონობის მიმართულებით, ბევრი დაავადება არის, ასევე დიდი რისკები არის სასურსათო უსაფრთხოების მიმართულებით. ასევე, ესე რომ შეიძლება ითქვას, რომ არ არის ერთიანი ხედვები ხშირ შემთხვევაში, გაერთიანებების სიმცირე არის, თავად მწარმოებელთა გაერთიანების სიმცირე არის. ნუ გამოწვევები ძალიან ბევრია და მათ შორის ერთ-ერთი არის ის, რომ ამ მიმართულებით სოფლის მეურნეობის დარგი ზოგადად ბერდება და ეს ხელს უშლის შემდგომში განვითარებას, რადგან ესე რომ ვთქვათ, ასაკოვანი ადამიანები უფრო ნაკლებად მიმღებლები არიან სიახლეების, ინოვაციების დანერგვის. შესაბამისად, დარგის დაბერება ერთ-ერთი ძირითადი გამოწვევა არის, რის გამოც, ესე რომ ვთქვათ, დარგის განვითარება ფერხდება. აქედან გამომდინარე, ჩვენ გადავწყვიტეთ ადგილობრივ ახალგაზრდებისთვის მიგვეცა, ესე რომ ვთქვათ, ერთგვარი შესაძლებლობა გაცნობოდნენ ზოგადად სოფლის მეურნეობას, ძირითადად ამ სამ დარგს და სოფლის მეურნეობა აღექვათ როგორც ბიზნესად და როგორც შემოსავლის წყაროდ, რათა შემდგომში, ესე რომ ვთქვათ, ეფიქრათ დასაქმებულიყვნენ სოფლის მეურნეობის მიმართულებით. უფრო დეტალურად რო ვისაუბროთ ამ სასწავლო კურსის მიმდინარეობაზე, რა სწავლების მიდგომებს და მეთოდებს ახორციელებდით და უფრო მეტად გავხადოთ თვალსაჩინო ჩვენი მსმენელებისთვის, რა პრეცედენტული ახალი სასწავლო კურსი შეიქმნა რეგიონში. დიახ, ესე იგი, სასწავლო კურსი არ არის ჩვეულებრივი ბანალური სასწავლო კურსი, როდესაც ახალგაზრდები, სტუდენტები ზიან ოთახში და იღებენ თეორიულ განათლებას, ან იღებენ რაღაც ინფორმაციას. ეს ერთის მხრივ არის ჩვენი სასწავლო კურსი, ერთის მხრივ ეყრდნობა იმ ფრანგი პარტნიორების მიერ მიღებულ გამოცდილებას და მასში ძალიან დიდი მოცულობით იყო პრაქტიკა. ანუ მოიცავდა ძირითადად სამ მიმართულებას, ერთი თეორიული სწავლება, შემდეგ პრაქტიკული სწავლება და ასევე იყო პერიოდი და ამ სწავლების ნაწილი, სადაც ეს ახალგაზრდები უშუალოდ ფერმებში ცხოვრობდნენ და უშუალოდ ასოციაცია ერთობის ფერმერები ასწავლიდნენ ესე ვთქვათ, ფერმერობაზე ასწავლიდნენ იმ შრომას თუ რა შრომა უწევთ მათ აი ამ დარგებში. შეგვიძლია ვთქვათ, რომ უნიკალური იყო, რადგან თეორიაც იყო, პრაქტიკაც იყო, აი ესეც ფერმებში ცხოვრებაც იყო, ესე რომ ვთქვათ, და ასევე ამასთან ერთად იყო გასვლითი სასწავლო ვიზიტიც რეგიონს გარეთ, სადაც ესე რომ ვთქვათ, ისევ და ისევ ევროპულ მიდგომებს გაეცნო. ძირითადად რა უნარ-ჩვევების წაღება შეძლეს ახალგაზრდებმა თქვენი სასწავლო პროგრამიდან? ძირითადად მათ, ესე რომ ვთქვათ, მიიღეს ზოგადი ცნობიერება, აიმაღლეს ზოგადად სოფლის მეურნეობის მიმართულებით, მეცხოველეობის, მეკარტოფილეობის, მეფუტკრეობის მიმართულებით და არა მარტო ამ მიმართულებით, უფრო ზოგადი ნაწილიც იყო, მაგალითად მცენარეს რა ჭირდება ზრდა-განვითარებისათვის, ნიადაგი როგორი შემადგენლობის არის, ნიადაგში რა პროცესები არსებობს, თავად ამ ცხოველებს რა დანიშნულება აქვს სამყაროსთვის და ამ ტექნიკურ საკითხებთან ერთად ასევე მათ ჰქონდათ საშუალება ესწავლათ ბიზნეს გეგმის შედგენა, ბიზნესის დაგეგმარება და ბიზნეს გეგმების წერაც მოახდინეს საბოლოო ჯამში. როგორ მოხდა მონაწილეების შერჩევა? ძირითადად რა ფაქტორებმა გაანაპირობა მონაწილეების შერჩევაში? ესე იგი, მონაწილეების შერჩევის დროს ჩვენ, რა თქმა უნდა, პირველ ეტაპზე ორიენტირი გვქონდა ასოციაცია ერთობის ოჯახის წევრების, შვილების ან შვილიშვილების მიმართულებით. ჩვენ მოვიწვიეთ ეს ადამიანები, ეს ახალგაზრდები და გარდა ამისა იყო ღიად გამოცხადებული სასწავლო კურსის შესახებ ინფორმაცია, სადაც ნებისმიერ მონაწილეს, ძირითადად რეგიონის მასშტაბით საშუალება ჰქონდათ, რომ განაცხადები შემოეტანათ და შემდეგ მცირე გასაუბრების შედეგად შეგვეძლო შევარჩიეთ ახალგაზრდები, რომლებიც ჩაერთვნენ ამ სასწავლო კურსში. გყავდათ თუ არა გამარჯვებული ბიზნეს იდეების ავტორები? მიმდინარე სასწავლო კურსის თავიდან არ გვითქვამს, ესე რომ ვთქვათ, რაღაც სიურპრიზად შემოვინახეთ ახალგაზრდებისთვის და ასევე ეს არ გავაკეთეთ, არ გამოვაცხადეთ მცირე საგრანტო პროგრამა იმის გამო, რომ ეს არ ყოფილიყო მამოტივირებელი, ანუ ფინანსები არ ყოფილიყო მამოტივირებელი. აქედან გამომდინარე, თავიდან არ გვქონდა ამის ანონსი და როდესაც მათ გაიარეს, ესე რომ ვთქვათ, სასწავლო კურსი, ეტაპობრივად მათ დაიწყეს ბიზნეს გეგმების შემუშავება და იქ უკვე სასწავლო კურსის მიმდინარეობისას მათ მივაწოდეთ ინფორმაცია, რომ ჰქონდეთ შესაძლებლობა მიეღოთ ფინანსური მხარდაჭერა ჩვენი პროგრამის მხრიდან და თავად განევითარებინათ თავიანთი ოჯახების მეურნეობები ან ბიზნესები, ან თავად დაეწყოთ პატარა სტარტაპები, რომელიც მათი ბიზნესები გახდებოდა მომავალში. გვყავს ამ ეტაპზე ოთხი გამარჯვებული, ერთი არის მებოცრეობის მიმართულებით, ერთი არის სასათბურე მეურნეობის მიმართულებით, ერთი არის კარაქის და ჩეჩილი ყველის მიმართულებით და ერთი არის მეფუტკრეობის მიმართულებით. გარდა ფინანსური მხარდაჭერისა, ასევე ორგანიზაცია ამ გამარჯვებულ ახალგაზრდებს რას თავაზობს? კი, რა თქმა უნდა, ჩვენ აქ არ ვჩერდებით, ჩვენ პირველ ეტაპზე მივეცით ინფორმაცია, შესაძლებლობა წარედგინათ ბიზნეს გეგმები, შემდეგ მოხდა შერჩევა, თავად ფერმერების მიერ მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება, მოკლედ უნარები აუმაღლეთ და ეხლა ვართ ეტაპზე, როდესაც მათ უკვე უნდა განახორციელონ თავიანთი ბიზნესები, ანუ უკვე უნდა დაიწყონ და შემდგომში ჩვენი მხარდაჭერა გრძელდება, აქ არ მთავრდება და გრძელდება ტექნიკური მხარდაჭერით, სადაც ჩვენი ტექნიკური ჯგუფი მათ მუდმივად, ესე რომ ვთქვათ, მივაწვდით რეკომენდაციებს, რჩევებს, საჭიროების შემთხვევაში მხარში დავუდგებით, დავეხმარებით ყველა მიმართულებით, როგორც კონსულტაციებით, ასევე სხვა მიმართულებით, რაც კი შეგვეძლება ტექნიკურ ჯგუფს, მათ ჩვენი მხარდაჭერა აქვთ. აი ამ პირველი ეტაპის შემდგომ ფიქრობთ თუ არა, რომ რეგიონში შექმენით პრეცედენტი, როდესაც ახალგაზრდებში უფრო მეტად გააღვივებთ ინტერესს სოფლის მეურნეობის დარგებში? კი, რა თქმა უნდა, თავიდან, ესე რომ ვთქვათ, როდესაც ახალგაზრდების შემოდინება მოვიდა, ესე რომ ვთქვათ, სივების თუ განაცხადების არ იყო ბევრი სამწუხაროდ და ჩვენ მათთან გასაუბრების, ვინც გაიარა კურსი, მათთან გასაუბრების შედეგად გავიგე, რომ მთლად პერსპექტიული არ იყო მათთვისაც, ესე რომ ვთქვათ, არ არის ესე რომ ვთქვათ, ძალიან პოპულარული სოფლის მეურნეობა, მაგრამ ამ კურსმა თავად მონაწილეებს და მათ ახლობლებსაც მისცა ის ინფორმაცია, რომ ძალიან საინტერესო შეიძლება იყოს სოფლის მეურნეობა და ძალიან მოტივირებულები არიან ეხლა ის ახალგაზრდები, ვინც გაიარეს ეს გადამზადება და ამბობენ, რომ მომავალში თუ იქნება ამის შესაძლებლობა, თავიანთ ძალიან ბევრ ახლობელს, ბევრ ნაცნობს ურჩევენ ჩაერთონ ამ პროგრამაში. ასე რომ იმედი გვაქვს მომავალში, როდესაც ამ ტიპის აქტივობებს განვახორციელებთ, უფრო მეტი ახალგაზრდა ჩაერთვება და ასევე ასოციაციის წევრებიც უფრო მეტ ახალგაზრდას გამოგვიგზავნიან იმისათვის, რომ ეს ცნობიერება მიიღონ მათმა ახლობლებმა, შვილებმა, შვილიშვილებმა. ამ ნაწილში რო შევაჯამოთ, რას ურჩევდით ახალგაზრდებს, იმიტომ რომ მე მაგალითად სანამ გადაცემას ჩავწერდი თქვენთან, მყავდა უკვე თქვენი ერთ-ერთი მონაწილე, დავით ყუჯანიშვილი გადაცემაში და ვისაუბრეთ მის ბიზნეს იდეაზე, გეგმებზე, მის საქმიანობაზე და ასევე გარკვეული მესიჯებიც გაუგზავნა ახალგაზრდებს იმისთვის, რომ მისცეს მოტივაცია და თან დავითმა ისაუბრა იმაზე, რომ ჩემი ბიზნესის დაწყების შემდგომ ეტაპობრივად სოციალურ ქსელში გავუწევ პოპულარიზაციას, თუნდაც აი ამ სასწავლო კურსს ან ზოგადად სოფლის მეურნეობის დარგებს. თქვენ რას ეტყობით ახალგაზრდებს? ხო, ძალიან კარგია, კი, მე მათი ესე რომ ვთქვათ, განწყობა ვიცი და ყველა მონაწილე ძალიან მოხარულია ამ მიმართულებით და აპირებენ ამ ინფორმაციის გავრცელებას. მე ზოგადად ახალგაზრდებს ვურჩევდი, რომ რაც შეიძლება მეტ აქტივობებში ჩაერთონ. ასევე ამ მიმართულებით თუ ოდნავ მაინც აინტერესებთ სოფლის მეურნეობა, თუ ოდნავ აინტერესებთ პროდუქცია როგორ იწარმოება, ზოგადად რა პროცესებს გადის ის საკვები, რასაც ისინი იღებენ, თუ ოდნავ მაინც აინტერესებთ, აუცილებლად ჩაერთონ ამ პროგრამაში და დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას მიიღებენ და საერთოდ სხვანაირად შეხედავენ მათ გარშემო არსებულ მდგომარეობას, საკვებსაც, ცხოველებსაც, ძალიან ასე ვთქვათ, ბევრ ინფორმაციას მიიღებენ ამ სასწავლო კურსში და ვურჩევ, რომ ჩაერთონ. არა მარტო ამ სასწავლო კურსში, არამედ რაც შეიძლება მეტ სასწავლო კურსში, რაც შეიძლება მეტ აქტივობაში ჩაერთონ ახალგაზრდები, რადგან ამ ყველაფრით მათ ბევრი შესაძლებლობა უჩნდებათ, ბევრ ადამიანს იცნობენ და ეს ყველაფერი მათ განვითარებას ძალიან დაეხმარება მომავალში. თქვენ ბევრჯერ ახსენეთ, რომ ჩვენი პარტნიორი არის ფრანგ ფერმერთა ასოციაცია ფერტი. უფრო მეტად რო გაგვიზიაროთ, რას ნიშნავს თქვენთვის ფრანგ ფერმერთა ასოციაციის გამოცდილების გაზიარება და ზოგადად როგორი მიდგომები აქვთ სოფლის მეურნეობაში. დიახ, ესე იგი, საფრანგეთში არაერთხელ ვარ ნამყოფი, არა მარტო მე, არამედ ფერმერებიც და ბევრი იდეა, ესე რომ ვთქვათ, იქიდან წამოვიღეთ, ადგილობრივ რეალობას მოვარგეთ და აქ ვახორციელებთ ძალიან აქტიურ პროგრამას. რეალურად, ზოგადად საფრანგეთში ჩვენ რაც დავინახეთ, ყველა პროცესი სოფლის მეურნეობის მიმართულებით, ძირითადი ყველა პროცესი იმართება თავად ფერმერების მიერ. ძალიან ბევრი აქტივობა არის საერთო. აქ იგულისხმება ის, რომ ფერმერთა გაერთიანებები ძალიან ბევრია და თავად ფერმერები ამ გაერთიანებებით ზრუნავენ ერთმანეთზე, ზრუნავენ იმაზე, რომ ერთმანეთს დაეხმარონ და დარგი განავითარონ. ამის მაგალითზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ფერმერთა გაერთიანებები, რაც გვასწავლა ამ ფრანგულმა გამოცდილებამ. შეიძლება რაღაც პროცესები შედარებით ნელა ვითარდებოდეს, როდესაც ჯგუფურ აქტივობასთან გვაქვს საქმე, თუმცა მყარია ეს განვითარება, შორს მიდის ეს განვითარება, ეს აქტივობები, ასე რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ჯგუფური აქტივობები და. პრობლემების ერთად გადაჭრა. ასევე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მათი მხარდაჭერა ტექნიკური მიმართულებითაც, რადგან ეს ტექნიკური მიმართულება ჩვენ ტექნიკოსებისთვის, ისე ვთქვათ, ცოდნის და ინფორმაციის წყაროა, რის საფუძველზეც მერე ჩვენ ვაძლევთ, გვეძლება საშუალება ადგილობრივ მწარმოებლებს დავეხმაროთ და დავეხმაროთ თავიანთი მეურნეობების განვითარებაში. და რო ვისაუბროთ აი ამ სამი ორგანიზაციის თანამშრომლობაზე, როგორ შემაიფარგლება თქვენი თანამშრომლობა, იმიტომ რომ ფაქტიურად ფერტი, საქართველოს ბიზნესის განვითარების ცენტრი, კავკასია ახალციხის ოფისი და ფერმერთა ასოციაცია ერთობა რაღაცა ერთ მთლიან ორგანიზმს ქმნის რეგიონში. კი, ეს არის სამი განსხვავებული ორგანიზაცია, სამი სხვადასხვა მიზნების მქონე, ესე რომ ვთქვათ, ორგანიზაცია, თუმცა ამ სამი ორგანიზაციის თანამშრომლობა და სინქრონული მუშაობა რეალურად ძალიან დიდ შედეგს იძლევა. ფერტის მხარდაჭერა არის როგორც ფინანსური, ასევე ტექნიკური, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესებისთვის. ერთობის, ესე რომ ვთქვათ, ფუნქცია არის ის, რომ ტექნიკურ ჯგუფს გვითხრას რა ჭირდება ფერმერებს, ანუ მოგვცეს მიმართულებები, მათგან მივიღოთ რეკომენდაციები, მათგან მივიღოთ რჩევები სხვადასხვა მიმართულებით, ანუ რაზე უნდა ვიმუშაოთ. ხოლო ტექნიკური ჯგუფის ფუნქცია მოვალეობები არის ის, რომ ფერმერთა საჭიროებებს უპასუხოს, მაგალითად მიცეს ინდივიდუალური რჩევები ფერმერებს და დაეხმაროს ინდივიდუალურ განვითარებაში, ასევე ხელი შეუწყოს ფერმერთა გაერთიანებებში და ამ გაერთიანებების განვითარებაში, დავეხმაროთ ფერმერებს აწარმოონ ჯანსაღი, სუფთა, ავნებელი პროდუქცია, მიიღონ უფრო მეტი შემოსავალი, მეტი სარგებელი, დაზოგონ ხარჯები, ენერგია, დრო და გაიმარტივონ, ისე რომ ვთქვათ, შრომა. აქედან გამომდინარე, ამ სამივე ორგანიზაციას აქვს თავისი მიზნები, ნათლად განსაზღვრული მოვალეობები, რომლებსაც პირნათლად ასრულებს ეს სამი ორგანიზაცია. ჩვენ წინა საუბარში ვახსენეთ, რომ ამ სასწავლო კურსის გარკვეული დეტალები ფრანგული მოდელებიდან იყო გადმოღებული. უშუალოდ აი ეს კავშირი რო გავაბათ, რა დეტალები ჩავაქსოვეთ სასწავლო კურსის განხორციელების დროს? კი, ჩვენ თავიდან გვინდოდა იქაური კოლეჯების პრაქტიკა გადმოგვეტანა, აქ დაგვენერგა, ან შეიძლება სასწავლო თავიდან ვცდილობდით, რომ სხვა სასწავლო დაწესებულებებთან გვქონოდა კავშირი და მათგან ეხორციელებინათ ეს პროგრამა, თუმცა ვინაიდან და რადგანაც ადგილობრივი სიტუაცია, თავად მასწავლებლები, ზოგადად პროგრამები ისე არის შემუშავებული, რომ ანუ რაღაცეები ხელს გვიშლიდა. საბოლოოდ გადავწყვიტეთ, რომ ამ ეტაპისათვის, პირველი ეტაპისათვის ჩვენ თავად ტექნიკურ ჯგუფს გაგვეხორციელებინა ამ ახალი მიდგომებით სწავლება და მომავალში ვფიქრობთ, რომ შეიძლება რომელიმე პარტნიორი სასწავლო ორგანიზაციაც იყოს ამ პროცესებში ჩართული. უშუალოდ განსხვავება ალბათ უფრო არის თვითონ თეორიულ ნაწილშიც, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადად პრაქტიკის ნაწილში არის დიდი განსხვავება და თავად იმ ფერმებში ცხოვრების შესაძლებლობით არის დიდი განსხვავება არსებულ სასწავლო კურსებთან შედარებით. და ბოლოს ბატონო ზურაბ, თქვენი მოსაზრება რო გაგვიზიაროთ, რას ნიშნავს ზოგადად პროფესია ფერმერი, იმიტომ რომ როგორც ვიცი საფრანგეთში ეს უკვე აღიარებულია პროფესია და რამდენად არის ერთგვარად თქვენი მიზანიც, რომ საქართველოში ფერმერობა იქცეს პროფესიად. დიახ, არა მარტო ჩემი მიზანი, ზოგადად დარგისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ფერმერობა იყოს აღქმული როგორც პროფესიად და ეს საქმიანობა იყოს აღქმული როგორც ბიზნესად. სხვა შემთხვევაში ნაკლებია განვითარების შესაძლებლობა, ვინაიდან უბრალოდ მცირე ოჯახური მეურნეობებით რეალურად წარმოებას ბევრს ვერ შევქმნით. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავად ფერმერები იყვნენ განათლებულები ფერმერობის მიმართულებით, როგორც მინიმუმ. ეს ნიშნავს იმას, რომ მათ უნდა ჰქონდეთ შესაბამისი ცოდნა, როგორ მოუარონ პირუტყვს, როგორ აწარმოონ პროდუქცია, რადგან ამ ცოდნის გარეშე და უბრალოდ იმ ტრადიციული მეთოდებით, რომელიც წინაპრების მიერ არის გადმოცემული, რეალურად ვერ ხდება დიდ შედეგებებზე გასვლა. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია თავად ამ ფერმერებს ჰქონდეთ შესაბამისი განათლება და მათ თავიანთი საქმიანობა აღიქვან როგორც პროფესიად. რადგან სხვა შემთხვევაში რეალურად განვითარების დაბალი შანსებია. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე ასევე მიხარია, რომ დღეს შევესწარე თქვენთან სიგელების გადაცემის ცერემონიას. მე კი ბავშვებს ჩავწერ და გავისაუბრები, მათ აზრებსაც გავიზიარებ. მინდა გისურვოთ წარმატება, როგორც თქვენ საქმიანობაში, ასევე ფერმერულ საქმიანობაში იმ ფერმერებს, ვინც დღეს, ასე ვთქვათ, იყვნენ აი ეგ წარმოდგენილები, როგორც ერთგვარად პროექტის მონაწილეები, წარმატებები და მომავალ შეხვედრამდე. მადლობა მოწვევისთვის, კარგად. მოგესალმებით, მე დავითი ვარ, 15 წლის, ახალციხიდან. დავით, შენ როგორც კურსის მონაწილე, ალბათ გაგვიზიარებ შენს გამოცდილებას ყველაზე მეტად, რა გიფიცგა, რომ ამ კურსის მონაწილე ყოფილიყავი და ძირითადად რა უნარების განვითარებაში დაგეხმარა? სოფლის მეურნეობით დაინტერესებული ახალგაზრდებისთვის განკუთვნილ მოცემულ სასწავლო კურსში მონაწილეობა გადავწყვიტე, რადგან მსურდა დამატებითი ცოდნა და გამოცდილება მიმეღო ზოგადად მეურნეობის დარგში, მეურნეობაში. უშუალოდ პროექტმა მომცა იმის საშუალება, რომ მეცადა როგორც ასეთი ფერმერული ცხოვრება და ადგილობრივი ფერმერების აზრები და მათი გამოცდილება გამეზიარებინა. ყველაზე მეტად დასამახსოვრებელი, რაც ამ კურსმა დაგიტოვა? ყველაზე დასამახსოვრებელი იყო ალბათ სასწავლო ვიზიტი დმანისში, სადაც ორი მასშტაბური ფერმა ვნახე, მეხორცული და მერძეული ჯიშის პირუტყვით ფუნქციონირებადი. და ეს ჩემთვის უცხო იყო, რადგან ამხელა ფერმები და ასეთი განვითარებული ტექნოლოგიური თვალსაზრისით პირველად ვნახე. როგორც ვიცი, ამ სასწავლო კურსის დასასრულს გქონდათ საშუალება თქვენი ბიზნეს პროექტები წარგედგინათ, იდეები დაგეფინანსებინათ, ამაზე რომ ერთი ორი სიტყვით გაგვიზიაროთ თქვენი საქმიანობა. კი, პროექტში მონაწილეობის დროს საშუალება მქონდა, რომ ჩემი ბიზნეს იდეა, ამ შემთხვევაში მევოცრეობა, განხორციელების სტადიამდე მიმეყვანა, რაშიც მეხმარებოდნენ ტრენერები, რომლებმაც, ასე რომ ვთქვათ, დამეხმარნენ ბიზნეს გეგმის დაწერაში. შემდგომ ეს წარვუდგინეთ ერთობაში მოღვაწე ფერმერებს და მათი შეფასებიდან გამომდინარე მოვიპოვე გრანტი. და ბოლოს რას ურჩევდი შენ თანატოლებს სოფლის მეურნეობის მიმართულებით? ვურჩევდი, რომ აუცილებლად მომავალში, როდესაც იგივე ერთობას ექნება პროექტი, აუცილებლად მიიღონ მონაწილეობა და აი რაც შეიძლება ყველანაირი შესაძლებლობა გამოიყენონ, რაც მიეცემათ. და ვფიქრობ, რომ ბევრს დღესდღეობით აქვს ისეთი შთაბეჭდილება მეურნეობაზე, რომ არ არის ჰიგიენური საქმე და ვინც ესე ფიქრობს და უნდა რომ ნამდვილი თვალი დაინახოს, აუცილებლად უნდა სცადოს მეურნეობა ერთხელ მაინც ცხოვრებაში. გისურვებ წარმატებებს. მადლობა. მოგესალმებით, მე ვარ საბა ზედგენიძე, 17 წლის, ახალციხიდან. საბა, შენც ერთ-ერთი კურსის მონაწილე იყავი, რომელიც დღეს ფაქტიურად დასრულდა მისი პირველი ეტაპი, გქონდა შემაჯამებელი შეხვედრა, რას გვეტყოდით ამ სასწავლო კურსთან დაკავშირებით? GBDS-ის და ერთობას საერთო პროექტთან დაკავშირებით გეტყოდით იმას, რომ ძალიან ბევრ რამეში დამეხმარა. პირველ რიგში იმაში დამეხმარა, რომ ჩემი ზაფხული უფრო ნაყოფიერად გამეტარებინა, რადგანაც თეორიულ ნაწილთან ერთად მქონდა პრაქტიკული სავარჯიშოებიც რაც იმას ნიშნავს, რომ ფერმერებთან გვქონდა წვდომა, რომ რამოდენიმე დღის განმავლობაში დავშლენილიყავით და პრაქტიკულ ნაწილში მივიღეთ ჩვენით მონაწილეობა, რაც უფრო დასამახსოვრებელი იყო და უფრო მეტ რამეში დაგვეხმარა მომავალში ჩვენს გეგმებთან დაკავშირებით. ყველაზე მეტად დასამახსოვრებელი, რაც კურსმა დაგიტოვა. ყველაზე მეტად დასამახსოვრებელი ჩემთვის იყო უფრო პრაქტიკული ნაწილი, როდესაც ბატონ რონალდისთან ვიყავი წასული მეფუტკრეობის გამოცდილების მისაღებად, რადგანაც ჩემთვის პირველად იყო, როდესაც უკვე მეფუტკრეობასთან შევეხე და ჩემით ვცადე ყველაფერი, რაც ძალიან განსხვავებული იყო და უფრო, ასე ვთქვათ, გამიმტკიცე ჩემი აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ მეფუტკრეობას გავყოლოდი. და ასევე როგორც ანალოგიურად, ჩემთვის ასევე დასამახსოვრებელი იყო დმანისის აგრარულ სკოლაში ვიზიტი, რადგანაც დავათვალიერეთ ორი სხვადასხვა ტიპის ფერმა, მეხორცული და მერძეული ჯიშის საქონელთან მქონდა კავშირი და ძალიან განსხვავებული იყო და ძალიან ასე განვითარებული იყო ჩვეულებრივი ტიპის ფერმებთან განსხვავებით. როგორც ვიცი, პროექტის დასასრულს გქონდათ საშუალება, რომ თქვენი ბიზნეს იდეები წარგედგინათ, შესაბამისად, რა სფეროს უკავშირდება და რა სამომავლო გეგმები გაქვს ამასთან დაკავშირებით? როგორც უკვე აღნიშნე, ჩემს დაინტერესების სფერო შეეხებოდა მეფუტკრეობას და რასაკვირველია, ჩემი საგრანტო პროექტიც დავწერე მეფუტკრეობაზე და GBDC-მ დამაფინანსა და დამეხმარა, რომ ასე ვთქვათ, გამეხორციელებინა ეს პროექტი და სამომავლო გეგმები ის არის, რომ უფრო განვავრცო და გავაძლიერო ეს მეფუტკრეობის სფერო და არა მარტო ჩემთვის, არამედ ჩემს თანატოლებთან ახალგაზრდებს გავუზიარო ეს გამოცდილება და მოვუწოდო იმისთვის, რომ მომავალში სამომავლო გეგმებში GBDC-ს ასეთ პროექტებში ჩაერთო. და ბოლოს, რას ურჩევდი შენ თანატოლებს, იმიტომ რომ ამ კურსის განმავლობაში ნაკლებად იყვნენ აქტიურად ჩართულები ახალგაზრდები. ჩვენ შეიძლება ისეც ვთქვათ, რომ სოფლის მეურნეობის დარგი არის დაბერების პირას, ამიტომ თანატოლებს რა მესიჯს დაუტოვებდი? თანატოლებს იმას ვურჩევდი, რომ თავიანთი აზრები და ეს სტერეოტიპული შეხედულებები ამ სფეროებთან დაკავშირებით ძალიან განსხვავდება, რადგანაც თვითონ სანამ არ გამოცდიან, თვითონ როდესაც გამოცდიან უკვე ამ ყველაფერს, უფრო მიხვდებიან და უფრო განამტკიცებენ ამ აზრებსაც. და იმას ვიტყოდი, რომ თანატოლებს და იმას ვურჩევდი, რომ ცადონ თავიანთი თავი ამ სფეროებშიც, რადგანაც იქნებ და თავიანთი თავი ზუსტად ამ სფეროებში იპოვონ და ამ პროექტში რა. გისურვებ წარმატებებს. მადლობა. გამარჯობა, მე ვარ დემეტრე, 11 წლის ვარ, დაინტერესებული ვარ ამ სოფლის მეურნეობით. დავიწყე GBDC-ს პროექტის შესახებ სწავლა და ვარ ასევე ყველაზე უმცროსი მოსწავლე. საინტერესოა, ყველაზე უმცროსი მონაწილე იყავი ამ სასწავლო პროექტის და რატომ გადაწყვიტე, რომ თუნდაც ზაფხულის ის პერიოდი, რაც მეგობრებთან ერთად უნდა გაგეტარებინა, სასწავლო პროგრამაში ყოფილიყავი ჩართული? მინდოდა რომ ჩემი ზაფხული და არ დადეგები უფრო ნაყოფიერად და უფრო საინტერესოდ გამეტარებინა. მინდოდა რომ გამეგო უფრო მეტი სოფლის მეურნეობის მიმართ. მაინტერესებდა როგორი იყო ეს პროექტი და გავიგე ამ პროექტის შესახებ სოციალური ქსელებიდან. ყველაზე მეტად რა იყო შენთვის დასამახსოვრებელი, იმიტომ რომ როგორც ვიცი, თეორიულ სწავლებასთან ერთად პრაქტიკულ სწავლებასაც გადიოდით. კი, პრაქტიკული სწავლა უფრო დამამახსოვრდა, იმიტომ რომ ვესტუმრეთ სოფელ ჭობარეთს, დავინახეთ თუ როგორ ამზადებდნენ ტენილ და ჩეჩილ ყველს, ძალიან მომეწონა და ასევე ვესტუმრეთ შვეიცარიულ აგრარულ სკოლას. რას ურჩევდი ახალგაზრდებს, შენ თანატოლებს? ვურჩევდი, რომ უფრო მეტ პროექტებში მიეღონ მონაწილეობა. მადლობა, გისურვებ წარმატებებს. მადლობა. გადაცემა მომზადებულია ახალციხის ზრდასრულთა განათლების ცენტრის მიერ, პროექტის რადიოს ძალის ფარგლებში. რადიო ფუნქციონირებს გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროსა და DVV საერთაშორისოს მხარდაჭერით. თვალი გვადარენთ ახალციხის ზრდასრულთა განათლების ცენტრის რადიო ედუსტრიმის YouTube-ისა და Facebook-ის გვერდებზე.